بازار سوماخ لسی خارج خس نیست آن موبایلی که قنیست آتوسی سرترم دارم کد رداد از نر چهل بروی مسئله میگه سیمیس آتوسرم آم میزنم دک ایده پرو اخلص میبینم خودم آنها که خشولی آنی گزی دام پوز نبلی کویر تب سک میاد لاست تو دیش دم استاد مال کیت خود سلام دل دا آم ببزه ما مالیس گیم مثلا مگه سلام بیده مطلب باهم سرترم خارج چون تن اتاد سوت سوت اخ نیست اینکه سوت اشاریس ای بی آر دیس گام کوک نبود پوبلیکاسیا رم سات ایت ارا کوین دنگاون نره کارسوس هم زره ازت سپلیس می‌ورن و بس اکستا دلیم به اولی می‌مارت فلو پایگاه بود سولیدم من گفتم زمانش نلوانیا ارتباط خوی آمی پرماتیس آدرسات به من تو می‌دهند من روز خوی 600 لپلو بیزگامو کنه برام ملیت کوین پروژتی 100 قصیده شد و کس هر تشریسه پینسور استودن تنام شما بید گاگر زد مودی ما توی سویس دارم نخواست چونی رپورتاج بیانی کردن از آقای تخصص پیم چیزیم به بسول تا ویدن داوید خود ایده رو ملیت گشت داد دخواندلا با رگزگایرت تا 100 درس مگه سالم بیت مطلب ما تو آبی تویس آنی که زیست ایده کاچین داوریت از هدف تال سه خود زلیان کریزیس سولی فریادی خا دا ما این سراغ سنت کنم مولدی نیرو از قلب پریمال دم تور دو بده تورم تا اوپرا دیدی مشت به بی میگا وید را چون ولادید چه سبب میشه دیس پروژتی به ور دو پر تولی گان سخورتی لبلی اگم چند دا وید را چون گوگان نمی دم رو مارش گذلو سرت شریس کام تو دل بیز گازیار با این کت خترم تا اصولی قوید مراملی مثل اروپو کارخانهشی گوی نخره قط کام تو دل با گازیار بینه چون شبدی دلیل نخال اندستریا شی که دم ما مشابه بله اندستریا سکرتولشی تیک می سرت تاریق کانوی تر بولیده ام پروتسشی دلیل نشنلوانی قا իմ սարդիշորիս որգանիսացիա բիս մխարդաճերա, դան դոբար ու մելի ծաման մոյի պավա։ Իրվելիվ է այդ ապզոքոնդը շիշի միսարով մինքին գամոմ դինար է, ռոմ իղո ձալի են ախալիս պերով, առաների գամոցտիլ է բարարստեպով դա գադամուշավ Համոսը չէ է զլո ամկոտխի դիտավեք անսուլ տիրը բինետ, կոնդը տխիլիս արմոյը բաշի դիտի կամոց տիլը բա, թումցա ռոգրծ աղմջն դա ես մի մարդուլ է բեպի ձալի են գանսխով դեպա, տեկնոլոգի ուրի ինստրուկցի ասուխապնենք ու եխմար է բոտնեն իմիստուսրամ, դա ինախես իղո ախալի կոյգ անա, ախալի կակլիս մուծ արմոյապելի բազարի դեմ, ճաղսնայատ խելի շեկույց խեսրոմ ամգզազեց արմատ էվուլի շեսլով կոնադա։ Սել սրատ չէ մի ձլի ավտքված, ալս այնի գոզ մող է մեորը մսավալի կադա ամուշավա, շարշան դլթան շետար է բիտ բևրը դուպրը ծլշի գամարդուլ էվի, գամըցտիլ էվի վիղավիտ։ Համուցլ ուբիս մուսավալի բարեպտ պերմերը բիզգան, սխոդասխոր ռեգիոնը բիդան, ձիրի թատատ կոմերցի ուլի բաղը բիզգան, չանդլ այկ կոմերցի ուլ ջիշեպս, արդեշորիսը ջիշեպս դամ գեկմավ թատգիլոբրիվ ջիշեպսեց գանվավիտարոտ, թումցա կադամուշավ է բիս պրոցեսի, տեխույս պրոցեսի դանատկարը բիչ էլ զլեպելի է ատգիլոբրիվի ջիշեպս շնտխովաշի, սկելի նաճուջի դան գամով դինար է, ծլս սատ էստոտ գավակետ չարշան իսև է ծլս սակարտվոլոշի մոխմարեմբա իսև դա իսև զարդիա դա դիդիա, հարգոպնիս սակարտվոլոշի ծարմոյապուլի նետլ է ուլի, դոք չիրդեպա իմպորդի իսև, ամիտոմ կոմպանիան մակսիմալուրը դա ամետապզոյորի Սելի դար ամդենից դակջիրտատ իմպորտին։ Չյենի այի սլոգանից ասվոտքոտարիս կարտուլի կակալի, շասապամիսը չյեն արվախործի էլ ապտի իմպորտստը մակսիմալ ուրատ որի ենտիր դաբիտրում կարտուլին էդ լեղուլիս
ასე ვთქვათ, რეალიზაცია და გადამუშავება მოვახდინოთ, მაქსიმალურად ვცდილობთ, მიუხედავად იმისა, რომ არის უფრო მეტად ძვირადღირებული პროდუქტი საქართველოში შესყიდული ფერმერებისგან, რომ ქართული გადავამუშავოთ და უფრო ევროპული ბაზრების ნიშაში გავიდეთ, მაღალი ხარისხის პროდუქტი შევთავაზოთ ევროპულ ბაზარს, თუმცა ამ ეტაპზე წელს გამძაფრებული ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე, ევროპა ნამდვილად არ არის მზად გადაიხადოს ჩვენს ნედლეულში ღირებულება, რომელიც საქართველოში არის. თუმცა ნედლეულის რაოდენობის ზრდასთან ერთად მოგეხსენებათ, ძალიან დიდია იმ ბაღების რაოდენობა, რომლებიც მსხმოიარობაში ჯერ ბოლომდე არ არის შესული, გაიზრდება ნედლეულის რაოდენობა და როდესაც ადგილობრივი ბაზარი დაკმაყოფილდება, ბაზარი თავისფას დაარეგულირებს და შემდეგ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ ევროპულ ფასებთან მიმართებაში ვიყოთ ადეკვატურები და შევთავაზოთ ბევრად უფრო მაღალი ხარისხობრივი მაჩვენებლების პროდუქტი ევროპულ ბაზარს. ანუ ეს 300-ის იყო სრულად ადგილობრივი, მაგრამ თქვენ გულისხმობთ, რომ ადგილობრივ ბაზარს არ ეყო თქვენ ვერ მიწოდებული გადამუშავებას არ ეყო, შესაბამისად ბაზარზე არიან. რა წილი დაიკავეთ? ანუ რა რისი თქვათ შევსება მოახერხეთ? შარშანდელთან შედარებით წელს არის ძალიან დიდი ცვლილება ადგილობრივ ბაზარზე. მოთხოვნას გაზრდილი. მოთხოვნა არის გაზრდილი ისეთი მასშტაბით, რომელსაც სიმართლე გითხრათ არავინ ელოდებოდა. და ის იმპორტიორი კომპანიებიც, რომლებიც აღნიშნული პროდუქტის იმპორტზე მუშაობდნენ, ვერ დახვდნენ ამ გაზრდილ მოთხოვნას მზად. სავარაუდოდ ეს იყო გამოწვეული აი პოსტკოვიდური პერიოდით, შარშან მაინც კოვიდის ეტაპზე ვიყავით. კი, ტურიზმის გაზრდა, თუმცა ადგილობრივი მომხმარებლების ფარგლებშიც მოხმარება არის სასწაულად გაზრდილი. რიტეილი არის ძალიან, ასე ვთქვათ, განვითარებული ყველა მიმართულებით. ვინტერესდებით ხოლმე, რომ მარტო ჩვენ სფეროში ხდება ესე და ყველა საკვები პროდუქტის მიმართულებით ეს ვითარება არის. შესაბამისად მგონია დათვლადი ამ ეტაპზე არ არის წლევანდელი მოხმარება და მოთხოვნა, თუმცა შარშანდელთან შედარებით მინიმუმ გასამაგებული რომ არის, ამის თქმა დაზუსტებით შეგვიძლია. თვითონ საწარმოს წარმოდობის რა პოტენციალი აქვს, მაქსიმუმი რაზე შეუძლია რომ გავიდეს? აი რას ფიქრობთ, რომ იდეალურ შემთხვევაში, როცა თქვათ ფერმერების გაწვდიან, ყველა ბაღი მსხმოიარობაშია, თქვენც გამართლად მუშაობთ სხვა შემოფერხებელი და კოვიდის პრობლემები და მსგავსი რაღაცები არ არის? ანუ ციკლი აწყობილია, ყველაფერი მოწესრიგებული, აი რა შეუძლია რომ არსებული დანადგარებით ანიგოზმა ბაზარს მიაწოდოს? თვითონ საწარმოო ციკლი კაკლში იყოფა ორ ნაწილად, ეს არის პირველადი გადამუშავება და მეორადი გადამუშავება. პირველადი გადამუშავება გულისხმობს ნედლი კაკლის მაშინვე გადამუშავებას, რომელიც სამუშაო ციკლი მხოლოდ 20 დღის განმავლობაში არის წელიწადში. ანუ მთავარი გადამამუშავებელი ხაზი, რომელიც ჩვენ საწარმოს აქვს წარმოებული ფრანგული წამპოანი კომპანიის მიერ, ის 11 თვის განმავლობაში არის გაჩერებული და მხოლოდ 1 თვის განმავლობაში მუშაობს რეგიონების მიხედვით, როდესაც დაიწყება მოსავლის აღება, იმიტომ რომ ტექნოლოგიური ინსტრუქცია კაკლის, თუ გვინდა ევროპულ ბაზარზე მორგებული პროდუქტი ვაწარმოოთ, ნედლეული უნდა მივიღოთ დაკრეფვიდან პირველ 74 საათში. ანუ აი ეს მოცემულობა არის აუცილებელი, თუ გვინდა რომ ქვეყნის საზღვრებს გარეთაც გავიტანოთ და ის მიკრო ქიმიური და მიკრობიოლოგიური მაჩვენებლები ქონდეს საერთაშორისო ბაზრისთვის დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება მეორად გადამუშავებას, ეს უკვე ის მიმართულება არის, რომ ჩვენ შეგვიძლია შევისყიდოთ სხვა გადამამუშავებელი საწარმოებისგან უკვე გამშრალი პირველად გადამუშავებული ნედლეული და გვაქვს სატეხი მიმართულება, რომელიც თავიდანვე ესეთი სტრატეგია გვქონდა, რომ უნდა ყოფილიყო ბევრად უფრო მძლავრი, ვიდრე პირველადი გადამუშავება. შესაბამისად, ტეხვის მიმართულებით საწარმოს აქვს 1500 ტონა ნედლეულის წარმოების შესაძლებლობა. რაც შეეხება პირველად გადამუშავებას, წლის განმავლობაში 1500 ტონის გადამუშავება შეგვიძლია. თუმცა პირველადი გადამუშავების ფარგლებში 400-დან 450 ტონამდე არის მაქსიმუმი, რომელიც მთავარ ხაზს 20 დღის განმავლობაში შეუძლია რომ გადაამუშავოს. დღეს რამდენი ადამიანი დასაქმებული ანიგოში? ისე იგი, შარშან დავიწყეთ 15 ადამიანით, მაშინაც როცა უკვე აქტიური სეზონი იყო, სახალხო პერიოდი იყო ჩვენთვის. ეხლა თანამშრომლების რაოდენობა შეადგენს 35 ადამიანს. იმედი გვაქვს კიდევ უფრო გაზრდის, გაფართოვების, ნედლეულის მომატებასთან ერთად, რა თქმა უნდა, თანამშრომლების რაოდენობა დაგვჭირდება. გარდა ამისა, გეგმავთ კიდევ უფრო მეტად განმოვითაროთ სატეხი ინდუსტრია, თუ დავინახეთ უფრო მზარდი მოთხოვნა და შესაძლებლობა ამ ბიზნესის უფრო მასშტაბურ ფარგლებში განვითარების. დანადგარებს აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მცირედი
ინვესტიციის ფარგლებში გაორმაგოს თავისი წარმოება და პირობით 1500 ტონის მაგივრად ვაწარმოოთ 2500-დან 3000 ტონამდე. შესაბამისად, გადარჩევის კუთხით ეს არის ორჯერ უფრო მეტი ადამიანის დასაქმება. პირველად ინვესტიცია და ამ დროის განხორციელებული ინვესტიცია, იმიტომ რომ თქვენ საქართველოს ბანკი ყავდათ პარტნიორ სახელმწიფო პროგრამით ისარგებლეთ IBR-თან გაქვთ თანამშრომლობა, ანუ პროექტი, რომელიც ანიგოზის სახელით არის მომხმარებლისათვის, ანუ ჯამში ბიზნეს ნაწილში რა მოცულობის ინვესტიცია მოითხოვა. ჯამური პროექტი იმის გათვალისწინებით, რომ საბრუნავ საშუალებაშიც მოხდა ინვესტიცია და ამ მიმართულებითაც საქართველოს ბანკი იყო ჩვენი პარტნიორი ბანკი და დღესაც არის და მადლობელი ვარ მათი ნდობისთვის, იმიტომ რომ სტარტაპი იყო აბსოლუტურად ახალი ინდუსტრია და შეისწავლეს პროექტი და გვენდნენ ამ მიმართულებით. ჯამური ინვესტიცია შეადგენს დაახლოებით 3 მილიონ ლარს. პროექტის დაწყებისთანავე მაქსიმალურად ვცდილობდით ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია მოგვეზიდა, მიგვეწვდინა ხმა, რომ ესეთ რაღაცას ვაკეთებთ, რომ ეს არის ახალი და დაგვერწმუნებინა, რომ რაღაცას კარგს ვაკეთებდით. IBR-თან მიმართებაშიც ასე მოხდა, ეს არის კომპლექსური პროექტი. და რატომ არის კომპლექსური? იმიტომ რომ სამი მიმართულებით მოთხოვნებს უყენებს საწარმოს ბენეფიციარს, რომელიც ამ პროექტში ჩაერთვება და ჩვენ ამ სამივე მიმართულებას მოვკიდეთ ხელი და დავაკმაყოფილეთ. ეს არის გარემოსდაცვის საკითხები, ჯანმრთელობის უსაფრთხოების საკითხები იმ თანამშრომლებისთვის, რომლებიც ამ საწარმოში მუშაობენ და საბოლოო პროდუქტის სურსათის უნებლობის საკითხები. ამ სამივე მიმართულებით არის გარკვეული მოთხოვნები, რომელსაც IBRD თავიდანვე პროექტის დაწყებიდანვე უყენებს და თუ თავიდანვე ამ პროექტში ამ ასე ვთქვათ სისტემაში არ ჩაერთეს, შემდეგ უკვე რაღაცების გადაწყობა და შეცვლა რა თქმა უნდა რთულია. შესაბამისად IBR-თან დავიწყეთ კომუნიკაცია მაშინ, როდესაც ბიზნეს პროექტზე ვმუშაობდით ფურცოლზე და არ იყო როგორც ესეთი საწარმოს მშენებლობა დაწყებული და პროექტი არ იყო ამუშავებული. ეს იყო საკმაოდ რთული პროცესი, თუმცა დიდი იყო мотиваცია, იმიტომ რომ მივიღეთ 15% ის кэшбэки ძირითად საშუალებაში ინვესტირებული თანხის. ამ პროცესში IBR-ცა და ბენეფიციარს შორის დგას აუცილებლად ბანკი, იმიტომ რომ ბანკმა უნდა გამოყოს IBR-ის საკრედიტო ხაზიდან შესაბამისი მოცულობა იმ კომპანიისთვის. როგორც უკვე ვახსენე, საქართველოს ბანკი იყო ჩვენი პარტნიორი ამ მიმართულებით, გამოგვიყო IBR-ის საკრედიტო ხაზი ძირითადი საშუალებისთვის, საიდანაც უკვე პროექტის ამუშავებიდან 7-8 თვის შემდეგ მივიღეთ 15% მოცულობის кэшбэки ყველა იმ მოთხოვნის დაკმაყოფილების შემდეგ, რომელიც აი იმ სამი მიმართულებით რაც ვახსენე იყო. ეს იყო მიუხედავად იმისა, რომ დანადგარები იყო ფრანგული, ყველა იყო CE სერტიფიცირებული, მოხდა ელექტროდიაგნოსტიკა ყველა დანადგარის, სანამ ამავამუშავეთ ეს დოკუმენტურად დარწმუნდა. მოხდა სახანძრო უსაფრთხოების სისტემების სრული აღჭურვილობა სამ საწარმოში. ხარისხის სტანდარტზე მე მგონი ახლა საუბარიც აღარ არის საჭირო, საკვები პროდუქტის საწარმო ვერც ადგილობრივ ბაზარზე არ აქვს მშლობა საექსპორტო პროდუქტს აწარმოებს თუ არა ვერ იმუშავებს. შესაბამისად ყველა ამ მოთხოვნის დაკმაყოფილების შემდეგ ძალიან გაგვიხარდა, რომ IBRD გვენდო ჩავხრთო ამ პროექტში, ენდო ამ ახალ სტარტაპს, ამ ახალ ბიზნესს და მოგწესრიგეთ. გასწავლა რომ კიდე ბევრი საინტერესო ამბავი იქნება წინ და წარმატებას გისურვებთ. მომავალ წლის სეზონსაც იმედი მაქვს რომ შევაჯამებ და იქამდე ბევრ სიახლეს ველოდებით ანიგოზისგან. მადლობა ანეკე ხიშულს, ანიგოზის დამხუსნებელს, რომელიც აქ მიდგა სტუდიაში გვსტუმრობდა.